მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეო არის ხაჭაპუნის გადამყვანთან გიორგი ვარდოსანიძესთან ერთად. როგორ ყველაზე მწარი კითხვა და რა გვაქვს ყველაფერი რაც თითქმის ცუდია. დღევანდელ ვიდეოს სპონსორია eGaming.bg, რომელიც ნიკიც იქნება აღწერაში და ასევე გიორგი სახელიც იქნება აღწერაში. პირველივე გადადით, გამოიწერეთ და მოდი დავიწყოთ ვიდეო. ოჯახის პორცხი გატეხილი, ტყემალი და XL-ი, მარილი, ეჩო მაიონეზი, ლიმონი, მწარე ციტაკა და ბოლო ორ ციმსაროს ახლებს ქათმის ფეხი და ღვიძლები. რაც რაც ტრაწავს ყველაფერი გააძრო, აი. ვაფშე ყველაფერი ტრაწავს აქედან მამენტ ლიმონის გარდა. და მისამების мама ვარო, რა ძმამ და ვაცადედან მენა мама ხარ, ძმაო, მენა სუპერკაცა ხარ. ხო და არხი არის ხაჭაპურის გადამყვანი. ვაფშე რო იცოდეთ, ხაჭაპურის გადამყვანზე უნდა გადახვიდეთ, დასცხოთ იქ რაღაცებს რა აწვევიათ, ვებით ვაკეთებში ვაკეთებ. რაღაცა ხო, რა და გადმოხვალთ ჩემთან და მაგრად გაერთობიდა. დღეს აი ამ გასატრაწ რაღაცებს იმედია გადარჩები. კარჩი, კითხვა ეს, კითხვა ეს. ხო, ანუ ირჩევ? ამას არავინ არ აირჩევს, იასნა. შესა, ანუ მე უნდა აირჩევ. ა, მე გირჩევ, დავაი, 4 კითხვა შენია, 4 ჩემი. ხო. დიახ, დავიწყებ. ეჯე. და გამოვიში კითხვა. რაკურ არის ეს? ღვიძლები. ღვიძლები. ვის? ღვიძლი ქათმის თვითონ. წამოუღეთ და წამოუღეთ ეგრევე. აა, დავაი. კარჩე შენია ზეთ რომელი ქართველი იუთუბერი არის მსახურებს შენ ზემეთ ნახობს, ანუ ერთ-ერთი უნდა დაასახელო ტოპ იუთუბერი. ვაფშე ყველას თუ ეგრევე თუ ერთ-ერთი არის მსახურებს შენ ზემეთ ნახობს, ანუ ერთ-ერთი უნდა დაასახელო. აი, ვის მინდა რომ აწყენინო პონტი არის. მამე წლი რომ 80% არის მსახურებს შენ ზემეთ ნახობს, ცვეთში არ ვგადაო. არანაირი სარკაზმი არა. მაგრამ მოდი, თქვათ, თოქმარი არიან და გარუჩი. მოჭავარიანები? აა, მაგდენია. მოკლედ, ერთ-ერთი YouTube-ი არის, YouTube არხია, რომელსაც რაღაცა თოქმრული კონტენტი აქვს და ჩემი აზრით არ იმსახურებს ჩემზე მეტ გამომწერს. და მოდის აა, ალბათ იკანათია, ვთვლი რომ ჩემზე მე არ ვიძახებ ცუდი კონტენტი, მაგრამ ჩემზე მეტ ნახავს არ იმსახურებენ და კიდე 80% YouTuber-ებს არ ჭამან. ეს განუწიოთ აქ. ამას ეგრევე გავწერთ. ჭამო? ციცაკა ბოლომდე ხადაო ბიჭო გაგამწარაჩ და ესეც ფეხი ბოლომდე უნდა შენ ეს ჩათლახოვე ვიდეოს აქ ვაფშე შენ ხო თქვი მე ვისთვლი რომ ის ჩემზე მეტი არ უნდა ქონდეს აი ზოგადად ერთი იუთუბერი დამისახელე რომელსაც ვთვლი რომ ვაფშე ნიპრიჩომაა და ვაფშე გამომწერი არ უნდა ყავდეს და აქ ძალიან ცუდი კონტენტიც მაქვს ბიჭონ ჩემი აზრით ვაფშე იუთუბერი აგრეა გითხრა, მაგრამ ჩემთვის ერთყვია რომელი იუთუბერი სიტყვას არ უყურებ და არ მივიდოდი მაგასთან კოლაბორაციაზე. ასე გეტყვი. დავა. გიორგი დანელისთან. GDI. დე. ბიჭო, სარიშულში მე ხორვე გიორგი არიან და მაგრამ მე შევა ხო. ანუ გიორგი დანელისთან არ უყურებ. კაი ძმა. გიორგი დანელი არ მოვა მილობა შენთან, ვსა. აუ. ციცაკა. ახე, ორი ერთი არის ძალიან პატარა, თუ რამე უკვე ცხობას ვიჩი. დავა. მაგონი ეს იქნება. რა ჩადე მაშინ ორი არჩევანი საშუალება რატომებს. დავაი. კაჩე, ასეთი კითხვა შემდეგი. რომელ ქართულ სახელმწიფოდან აითამაშებდი ფილმში? აი, ცოცხალი რო არის, ხო შეიძლება. არა, ცოცხალი უნდა იყოს, კი. ნახად ვიგონებს ესებში. არა, ცოცხალი გარდაცვლილი ვარ. აა, ასარჩევად რო იყოს საქმე, მიზესაც ვიტყვი რატო. ბატონ კახი კავსაძესთან ერთად არ ვითამაშებდი. ანუ просто ერთ კადრში, ვიცი როგორ ვითამაშებდი? აი ფილმში დასაწყისში რომ მოვიყო სიტუაცია, სადმე რომ გამოვშდე, ეგრე, აი ერთ სცენაში არ ვიქნებოდი, იმიტომ რომ მინიმუმ ვიცი რომ მაგარი ცუდი გამოვჩდები. ანუ აპრიორ გავაფუჭებ ჩემს კარიერას და მის ფონზე ძალიან ცუდი ტიპი გამოვჩდები. ამიტომ ესე არ ვითამაშებდი, მაგრამ ერთ ფილმში მამეთ ვითამაშებდი. აი მენა სიმართლეზე დამეცა ბოქსი. მეხი დაგვეცა. ბატონო კახი, თქვენი ყავით. თუ გამოაგზავნეთ ვინმე. ტყემალი და XL-ი, ხო არის? კი. იდეალური ფუაურა ასგავს ხა, რომ ხედავდეთ აი. ცალკე ხო ორივე მაგარი ტიპი XL-იც და ტყემალიც, მაგრამ ერთად საშინელება. აი. აი. ყურე, მოდი ესე კითხავ რა. ანუ მე კითხავს დაგისვავ და თუ სწორად ვერ უპასუხე, დალევ. კითხავს გააჩნია. მარტივი კითხვაა ძაან ძმო. ცვეჩი, გაწყობს? კი. Всё, გაწყობს. სიტყვანა თქვამე, მაწყობს. შენი აზრით, რატო ვერ ხედავს ელტონ ჯონი ანანას? სამიც დაგაქვს ძმო, დაჟე, აჰა, სამი. ანუ ვარიანტები გვაქვს? არანაირი. გონი მომიწეს სამის დალევა. ვე გაჭრილი რა, სამი პასუხი დადე, ჰა. ჯერ რა, არ ვიცი ესე. არ ვიცი. ხო. იმიტომ რომ ტრაქში აქ.
საინტერესოა. ეხლა როგორ დამოდგნეს ორი ამიტომ. არ არის მაგ, მე კითხე დავიდა რა. გაწყობს ეს წესე, მაწყობს. ეხლა ხია მას. დავაი. კაი, ქსელი კაიტყე მალიც. ეს ბოლომდე ხო ეხლა? იასნათ. არა, არა, რატო უნდა გაქცირო? პროსტა გასინჯე რა. მომიყევი იქნებ გემრიელია და სახში მეძავლი. კი. ხო, ხო ნორმალურია, იმიტომ ცალცალკე მაგარი ტიპები არიან თემაი და ქსელი. მაგრამ. მეკომოდი ეს იყოს. დავაი. მარილი წყალი ხო? კი. დავაი. დიდი ფული სანაცვლოდ თუ მიიღებდი ინტიმურ შემონაწილებას, ეს არის შემოყრებლის კითხვა. როგორ ეს დიდი ფული სანაცვლოდ თუ მიიღებდი აი ქართულ ფილმში რაღაც ინტიმურ სცენაზე? დიდი ფული სანაცვლოდ კი არა, მამეწი შეიძლება თუ რა, მაგარი კითხვა. მე პორნოა, ანუ პორნო ახოვებით ხო ეგეთი. პორნო სხვა არის, ანუ ფილმში ეროტიკულ სცენაზე დიდი ფულიც არაა საჭირო. კარგი ფილმი იყოს და კარგი რეჟისორი და ხო ხდები, ბაზარი არაა. ფილმში არ მაქვს პრობლემა და კარგი გოგო იყოს, მოდი ესე გეტყვი. გოგოს გააჩნიან. გოგოს გააჩნია, იასნათ, ხო და პორნოში დიდი ფული სანაცვლოდ მიიღები თუ არა მონაწილეობას. ეჯა რა, მიმას რო უფარავ ხო არ ეგეთ პორნოები რა. თუ ვაფშე არ დავიწვევი რომ მე ვარ, მამე ჯერა მიიღებულიც მაგ. ხო, კი, რა მიიღებდი მონაწილეობას სვეჩი. მე ვაფშე. კი, მაგრამ აი რა კითხვაც იყო, მან პირდაპირ გეუბნები, დიდი ფულიც არაა საჭირო რა. ნორმალური ფული და კარგი რეჟისორი და კარგი პარტნიორი ბაზარი არა. ეს ესეც. ესეც გავაგავარჯმეინეთ. მუნდი ეს მაგრად ქეჭყანება ეს ტიპი. აჰა. აი. არა, აი ისეთი რა, ვიზუალურად ეს გეუბჩები არის YouTube-ში. სადა ხართ? სადა ხართ? კაი. უყურე რომელ YouTuber გოგოზე ქართველზე. იმენა გიოცნებია. არცეც. გაჯერდი. ვაფშე არცეც. ანუ რამოდენიმე არის ვიზუალით, ანუ კაი გოგო, მაგრამ ისეთი კონტენტი იქ რო შეიძლება არა, ვიცი, სხვა კონტენტი. არა, ისეც რა, ანუ არა. ანუ აი ურა კაი გოგო არის, არაფერ არავიზე? არა. მართლა? კი, ამ YouTube-ზე არა. ლინკები ჩამიყარეთ, მაგრამ მაინტერესებს ვიზე თქვა უარი. ყველა მაინტერესებს ვაფშე. აი შენ მეწყვილე დედაფლექსის, მეწყვილე ვინ იქნება? დაგვისახე. მაგრამ მატკლე გვარლიანი. ვინა? მოდელი ვარის. კაი გოგოა, ბაზარი არა, всё. დავაი ჰამიდ მაჭამეძე დაკამიძე. კარჩე დაგვისახელე ქართლონდრე, რომელთანაც სექსი ქონია. მოგერა ქალზე ბაზრობ იმედია. ქართული მოგერ არის ესე. ანუ რა ხერაც რა ცუდი კითხვა და სხვა. რაღაცა იცი შენ ძმა. აი მაგის დედა ცოტია. წყალი საშუალება. ეხა უყურე, მე ხო არ გაგწირე ძმა, შენც არ გამწირო ეხა ამას თლიანად ჩემი მტერი შე. იობანი რო. ბალე. რა გიპოვე ძმაო? სამეგეოს გაგა. ნიკორაში. აუ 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 აუ. ნა, გაშინდე ძმაო, ხო არ ანჯა, გაშინდე. დაასუნცე რაღაც. აუ, გადაო. კოჭი მომეყრე, იმ კიდია. რამე სხვა არის აქ? არა, კოჭი მამის ისესაც ხო ხოლმე. გადაო, ეს რა იყო, ბიჭო? ის დავიცავი, ხო? მე დამიფასეთ. ერთ დამიფასეთ რამენა. ვიხდი ხო ძმას, რაც ვარო. თლიანად ნახევარი იქნება. ფუტ! მე ხა ორი ერთი გავაერთიანე მამენტ რო იცოდე. ხო, აი. დავაი. აი ეს დავაბრუნოთ ისევ. აუ გაიჩალი შევშენა. თუ შენ გინდა ეს ისე. ნა რა ვიტაშებ თქვენ, მინდა რომ დავდო. აუ აუ პირი როგორ მეწვის ბიჭო. ქართველი ქალბატონი. ვიზეც იმინა გიოცნებია არა ერთხელ ეროტიულ ფორმებში. არა ერთხელ და დღესაც არიტყოდი უარს. პოსტა გაძლო უფლებას რომ ერთ მოაკვნიტო ხორცები. არა, დავასახლე ბატონო მოაკვნიტა. დავაი, ჟამიდი შენიო. დავაი. თუ გაურის კონტექსტს რა წალეთ მიყურებს თან. ნაღრად არ მინდა ამის შეჭამა თან. ცუდად იყურება რა. ბიჭო, ვიზა მიოცნებია. ახი რა ქუსლია, ბიჭო. ია, შორნე ბეგაშვილი თუნდაც. აი, ვიცადი რა. აი, ტრენა. ეუ, რა პანდია, გამოძვრეთ. კაი, ხარაშო დავაი, ჟამიჩი. კაროჩი ასეთი შეკითხვა. დავაი. თუ შევხმადით, ბარემ ბოლომდე შევიდით. მაგრაც დაჯერე. მაგრაც და თუ შევღრმავდით, დაარემ ბოლომდე შევიდეთ. ივატონ. სადაც მომესმა ხმას იბნელი და იმენა ყველაზე სადაც მოკლი გაწყდეს. დავაი, მიდი. რომელი ქართველ იუთუბერ გოგოსთან გეკნებოდა სექსი? ხო და ცვეჩი არ ვიცი ვინ არის. შემიძლია გადახედო. ჩართე რა. აუ ჯამბერთან. ანუ ეხა უყურე ჩვენ თუ ამას ისე ვიძახით. ეს ხო ისე არის თეორიულად რა, ანუ ვისი თქმა მინდა ამითი, ანუ ჩემი ნაბაზრობა, რომ არ უნდა გამოძურე ხარო, აი ამას გადაურჩე. ვისი თქმა მინდა?
არ გაგაზონ გავიდნე. ძალიან ბევრი ლამაზი ქართველი ქალი ყავს და ძალიან ბევრთან არა აი. ერთი მაინც ნინო ხვალიფავა, იცი ეგეთი. ეს ძალიან მოიგონე და არა ასნა არა. ეხა ვიღაცა ნინო ხვალიფავას ანესია მოგავიწყდა, მაგრამ არ ვიცი, ბიჭო, ესე მაგარი ცუდი. მოდი ესე ვთქვა, კაი, არ დავასახელებ. მაგრამ მიძახილო 80%-დან თითქმის. სახელებს არ დავკონკრეტებ. ზმურად დავამთავროთ ეხა რა. აი ერთი ქუცლი შენ მოკმიჭი, ერთ ქუცლს მე მოკმიჭა. აა შეგიძლია ერთი აი ეს მხარე ჭილი მოვაკვნით. შე რატო არა, მოიცა, რატო არა. მე ვთყემოლ და ამას დავლევ. გასა? არა, მოდი შენ ეს ძმო. ერთი ნაკვეთში ეს შენ, ერთი ნაკვეთში ეს მე. პატარა ნაკვეთში. ხო, აბა ეხა ჯერ შენ. ეს აა მოყევი, მომიყევი, რა იგრძენი, რა იგრძენი მომიყევი. ცუ საჭმელს არ ყოფილა. მამე ტყემოში გააწობდი, ხა? დი, ტყემოში და კეჩუპში, კეჩუპიც ნუ მივამატე. და ჩა. აუ, გაიაზრე, აი ხა იმას ხო ხედავ. ვისაც ეხა შენ ნაცვალები არ მოგეწონეთ, აი თქვი, აი იენა თქვენ. უფლება მომცეს, ვეცე ჩავაციტო. ლიმონიც შეგბის. ლიმონა და შეფოს დავუძახებ, მასტერ შეფიდან შეაზრე. არი კნიჭება ეს. ძვალია, ვიჟა. ნიჭა. ძვალია. ბიჭო, ვატრაკებ ხორცია მოხარშული ქათმის. ხო, ამიყარე ამერჩია. აა, ხო, მინაა. სიო რამ, სიტყვა დავანიმო, ჯობა. არა სახელა მოიცვა და ჩავარდა. არა, ხო, და იქაც რაგინ არ გავწირე ვიღაცეები, მე თვითონ სოლიდარობა, მეგობრობა, კოლეგიალობა. ე მაგრამ მისია შესრულებულია. კი ბატონო, მაგრამ ეს მაინც ვერ დაიგე მარგლიენ წან. დავე პაპა. ხაჭაპურის გადამყვანი, გადავიდა დასცხო ლაიქი, გადმო. ზარისღილაკიც უჭი. ხო, ზარისღილაკი იმ დღეს ამიხსესაც იყო. ზარისღილაკს დასცხო. კარჩე ყველაფერს დაცხო და გადმოდით იმენები. დავაიქო და არხით ჩემს გამოწოთ, იმიტომ 60%-ს არ ვფ გამოწერილი და რავი კატასტროფა შეგვიძლია 60%-ს. იქ სად ნახავე? ანალიტიკაში, სტუდიაში. ხო, აგასაც ნახა. დანელიას კიდე არ ფიქრადული, უბრალოდ კოლეგიები ამბავია აქ რა ნადიქი. აბა და შეაწყდა შემდეგი ვინ იყოს?